ბიბლიოთეკების რემოდელირების პროექტის ფარგლებში ბადრი ბერანძის სახელობის ქობულეთის ნომერ მე-6 საჯარო სკოლის ბიბლიოთეკის რეკონსტრუქცია ინვენტარით, ტექნოლოგიებით და განახლებული საბიბლიოთეკო ფონდით აღჭურვა განხორციელდა. ამ პროექტის მიზანი გახლავთ ისეთი თანამედროვე სასწავლო, შემოქმედებითი და სამკითხველო სივრცეების შექმნა, სადაც მოსწავლეები, მათი მასწავლებლები, მშობლებიც კი შეძლებენ ერთობლივად სხვადასხვა სახის ღონისძიებების ჩატარებას. 2023 წელს ბიბლიოთეკების რემოდელირების პროექტის ფარგლებში დაგეგმილია კიდევ ოთხი ბიბლიოთეკის რეკონსტრუქცია და აღჭურვა. სულ ამ ეტაპზე ჩვენ გვექნება უკვე იმის ჩათვლით, რომ 23 წელს ოთხი პროექტი დაგვემატება, ცხრა სკოლა, სადაც ესეთი თანამედროვე და სასიამოვნო კომფორტული სივრცეები იქნება. ამ პროექტების განხორციელებას და დაფინანსებას აჭარის განათლების სამინისტრო სამომავლოდაც გააგრძელებს. ჩვენ ვიმყოფებით ჩვენი სკოლის ულამაზეს სივრცეში, ეს არის ბიბლიოთეკა, სადაც განთავსებული არის მხატვრული ლიტერატურის სხვადასხვა დასახელების წიგნები, ასევე აღჭურვილია ბიბლიოთეკა თანამედროვე ტექნიკით, მოსწავლეებს ეძლევათ საშუალება, რომ ისარგებლონ, გამოიყენონ ნებისმიერ დროს, თუნდ საგაკვეთილო პროცესის მცდელობის დროს, საგაკვეთილო პროცესის დასრულების შემდეგ პედაგოგებს გაკვეთილის ჩატარება მათი მზაობის შემთხვევაში უწევთ თანამედროვე ტექნიკის გამოყენებით. ბიბლიოთეკა არის ჩვენთვის ძალიან კარგი და ძალიან მყუდრო ადგილი, სადაც არის დიდი არჩევანი წიგნებისთვის. აქ შეგვიძლია მეცადინეობა, პროექტების გაკეთება, ძალიან კარგი გარემო შექმნეს ჩვენთვის.